რომ დირჩებიან მოქალაქეები, სოფო მოგესალმებით, მოგვიყევით, რა ვითარება არის ამ დროისთვის შეკრებიან არ არის უამრავი ადამიანი. დიახ. გარდა იმ ადამიანებისა, რომლებიც აქ ჩვენ დილიდან რამდენჯერმე გავაშუქეთ, იცით თქვენ, გარდა ამისა, მართლა უამრავი ადამიანი მოებადა და გაჩვენებთ ახლა მე კადრში, რა ვითარება ახლა მელიქიშვილის გამზირზე, იქ სადაც ახალგაზრდების ჯგუფი დილით მოვიდა, იმისთვის რომ შეესვენათ და მოუწოდეს მათ საქართველოს მოქალაქეებს, რომ გამოსულიყვნენ ქუჩაში და მინდა გითხრათ, რომ გაჭრა ყველა, ანუ წვიდინებით უამრავი ადამიანი მოდის, თან მოაქვს საკვები იმისთვის, რომ გაუმასპინძლოს და ერთმანეთს აქ მთელი დღის განმავლობაში მოუწევთ ადამიანებს ყოფნა, შესაბამისად ყველა ცდილობს რომ მაქსიმალურად კომფორტულად იყოს ქუჩაში, სიცივეში. მართლა უამრავი ადამიანი მოვიდა, ყველა პროფესიის შეიძლება ითქვას, გიგიაძეს ვხედავ და მინდა რომ მას გავესაუბრო, ვიდრე აქ იმყოფება. ბატონო გიგი, გამარჯობა. პირდაპირ ერთში ვარ, თუ შეიძლება პირველ რიგში რომ შევაფასოთ ის პროცესები, რომელიც აი ვითარდება და ბოლო ღამის განმავლობაში განვითარდა, რის გამოს გავართ აქ ახლა სწორედ და ის მოგესალმებით, მოგესალმებით ტელემაყურებელს. უშილი ღამე, ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ უპროცედეტოდ რაოდენობით ადამიანი გამოვიდა, ძალიან ბევრი ვიყავით ერთად, ეს უნდა გაგძელდეს აუცილებლად, იმიტომ რომ ერთხელ სამუდაოდ ამ ქვეყანაში უნდა დასრულდეს რუსეთი, უნდა დასრულდეს რუსეთის ინტერესი და ერთხელ სამუდაოდ ამ ქვეყანამ უნდა გააგრძელოს, უნდა აირჩიოს და გააგრძელოს საკუთარი წინსვლა ევროპისკენ, უნდა გახდეს ეს ქვეყანა ევროკავშირის წევრი, უნდა გახდეს ეს ქვეყანა ცივილიზებული სამყაროს წევრი, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ მეორედ აღარ დავუშვათ იმის შესაძლებლობა, რომ ვიღაცა მოკპაროს ჩვენი მომავალი, ვიღაცა მოკპაროს ჩვენი ევროპული მომავალი. ამასთან დაკავშირებით მინდა და მეკითხა სტრატეგიული პარტნიორობის შეწყვეტაზე, მე ვისარგებლებ შემთხვევით და კითხავთ თქვენი მიმართულებაა და თქვენზე უკეთ ვერავინ შეაფასებთ, რა შეაფასებს, რას ნიშნავს ქვეყნისთვის ეს და რა ზიანის მომტანი? ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს იზოლაცია, საქართველოს ქართული ხელისუფლების, ახლა ვისაც თვითმარქვია ხელისუფლების იზოლაცია გრძელდება. ჩვენი დასავლელი პარტნიორები, მათ შორის ამერიკაში, ძალიან ზუსტად აღიქვავენ იმ რეალობას, რაც არის ჩვენს ქვეყანაში. ისინი ხვდებიან, რომ ეგრეთ წოდებული ქართული ოცნება აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა დაშორდეს დასავლეთს, ჩვენი ქვეყანამ დაიწყოს, ასე ვთქვათ, მოძრაობა ჩრდილოეთით და ეს ამას მოყვება შესაბამისი რეაგირება. პროცესი უკვე დაწყებულია, ეს არ იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ჩვენ ძალიან კონკრეტული გზავნილი მივიღეთ ამერიკული მხარისგან. ეს ასაკურია გაგრძელდება, ამას მოყვება ასე შესაბამისი რეაგირება ევროპელი ქვეყნებისგან, ჩვენი ევროპელი მეგობრებისგან, ევროკავშირისგან და ჩვენ უახლოს მომავალში ვიხილავთ გაცილებით უფრო მკაცრ რეაქციას უკვე ევროპული ინსტიტუტების მხრიდანაც. და აი გამოსავალს რა შეხედავთ? გამოსავალს ხედავთ იმაში, რომ გამოსავალს დასაკურველია ეს პროცესი, დასაკურველია ისაც ახლა ხდება საქართველოსში. ამას შეიძლება მქონდეს ხოლმე ერთი გამოსავალი. ქართულმა ოცნებამ უნდა მისცეს ხალხს იმის უფლება, რომ ჩვენ გავაგრძელოთ მათ გარეშე მოძრაობა დასავლეთისკენ, გავაგრძელოთ მათ გარეშე მოძრაობა ევროკავშირისკენ. გადავინაცვლებ ბარაზის ხევის მიმართულებით, შეიძლება როგორ ჩანს ახალი ნაკადი ემატება აქციას და შეძახილებით ხვდებიან აქ მყოფი ადამიანები. მინდა რომ კადრში გაჩვენოთ ახლა რა ვითარება. ხედავთ? მინდინარე საპროტესტო აქციას აი ევროკავშირის საქართველოს დროშებით, რომელიც მათ აქვთ დამაგრებული, მოკლედ ზურგზე და აი ამ ფორმით უცხადებენ მხარდაჭერას და სოლიდარობას სწორედ ეხლა იქ მდგარ მოქალაქეებს, რომლებიც მთელი ღამის განმავლობაში იქ იყვნენ და უფრო მეტიც, როგორც ჩვენი კორესპონდენტი გვეუბნება, აი დილიდან უკვე ემატება და ემატება ხალხის რაოდენობა ჭავჭავაძის გამზირზე, სოფო ნიაური მუშაობს ადგილზე.
ჩვენ ცირე ტექნიკური ხარვეზი გვაქვს. ხვეცდებით, რომ ხელახლა დავუკავშირდეთ სოფოს, რომელიც დილიდან მუშაობს ადგილზე. როგორც ნახეთ ჩვენ კადრში, ბაიკერები შეუერთნენ მოკლედ იქ მყოფ ადამიანებს. სოფო, აღწერდა სიტუაციას, თუ რა ხდება ამ წუთებშიც დედაქალაქის ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე. ჩვენ ვნახეთ კადრებში და ჩართვის დროსაც ჩანდა ჩვენი ჟურნალისტის, რომ აქციის მონაწილეებს ადგილზე აქვთ დანთებული კოცონი, მათ მიაქვთ საკვები, სასმელი, უფასოდ უმასპინძლდებიან ერთმანეთს, ცდილობენ ყველანაირად დაეხმარონ და შეუსუბუქონ ის რთული ვითარება, რაშიც უწევთ ამ ადამიანებს ბოლო თვეების განმავლობაში ცხოვრება და განსაკუთრებით ბოლო დღეების განმავლობაში, რასაც ვუყურებთ ჩვენ მთელი დღის და ღამის პერიოდში, როგორ ხდება სწორედ დემონსტრანტების დაშლა მათ წინააღმდეგ, რა სისასტიკით გამოირჩევიან სწორედ სპეცრაზმელები. თუმცა ამის მიუხედავად, მუხტი არსად არ ქრება და ადამიანები აგრძელებენ ბრძოლას. უფრო მეტიც, თითოეული მათგანი ყველა ინტერვიუში ამბობდა, რომ აი რაც უფრო სასტიკით მეთოდებით შეეცდება ხელისუფლებას მათ დაშლას, რომ წინააღმდეგობა გაუწიონ მშვიდობიან პროტესტს, უფრო მეტი იქნება წინააღმდეგობა მოქალაქეების მხრიდანაც. პარალელურად მე გითხარით, რომ ხაშურშიც მიმდინარეობს საპროტესტო აქცია, უკვე მეორედ, იმიტომ რომ გუშინაც თუ სწორად მახსოვს, იყო საპროტესტო აქცია ხაშურში და სხვათა შორის უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამბობდა ამას, რომ მათ არ ახსოვთ რაღაცა ისე განსაკუთრებულად პროტესტი გამოეხატოთ ადგილობრივებს. თუმცა ეს არის ნამდვილად განსაკუთრებული შემთხვევა, როდესაც ქვეყნის ევროპულ მომავალს ეხება საქმე. სოფოს შეგვიძლია ჩვენ რომ დაუბრუნდეთ, სოფო ნიაურ, ჩემს კოლეგას. სოფო, როგორც ნახეთ, ბაიკერები შემოუერთნენ იქ მყოფ ადამიანებს, ნახეთ აი ეს კადრები პირდაპირ ეთერში. საოცარი ემოციით შეხვდნენ აქ აქციის მონაწილეები, იხილეთ ალბათ, ჩვენ უბრალოდ ფიზიკურად აღარ გვესმოდა აღარაფერი, შესაბამისად გვიჭირდა საუბარი, თუმცა იხილეთ, თქვენზე საკმაოდ ემოციური იყო ეს მხარდამჭერი აქტი, ერთგვარი გამოუცხადეს თანადგომა, გვერდჩიდგომა, მხარდაჭერა და უთხრეს აქციის მონაწილეებს, რომ აუცილებლად შეუერთდებიან უკვე უკვე საღამოს აქციაზე შიშველი ხელებით. ესეთი იყო ეს იყო მათი მიზანი აქ მოსვლის, დაფიქსირების და მხარდაჭერის გამოცხადების აქციის მონაწილეების შეხილებით და საოცარი ემოციებით შეხვდნენ, იხილეთ ალბათ ეს ყველაფერი. მე კვლავ ვეცდები, რომ გავესაუბრო აქ მყოფ ადამიანებს. კვლავ რჩებიან ადამიანები, ემატებიან, არამხოლოდ რჩებიან, ემატებიან კვლავ ადამიანები აქ უამრავი პროფესიის, სხვადასხვა პროფესიის ადამიანი იკრიბება ნელა და ემზადებიან უკვე დიდი პროტესტისთვის, უკვე საღამოსთვის. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ვართ. გაგესაუბრებით თუ შეიძლება. პირველ რიგში შევაფასოთ წუხანდელი აქცია, მინდა რომ შევაფასოთ წუხანდელი პროტესტი, საკმაოდ ზალაა ჩვენ ეს ახალგაზრდებმა და რა ითქვა წუხანდელი ღამით, აი სტორი იყო რა. ამდენი დღის განმავლობაში ხედავდით, როგორ ძალავდა პოლიცია, როგორ აჩვენებდა ამითი რაღაცა თავისი ძალას თუ რაღაც ეგეთი და აქედან ჩვენ დავანახეთ, რომ ჩვენ არ ვართ შიშრები, ჩვენ ვიცავთ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანს, ჩვენს independence, როგორ არის, დამოუკიდებლობას, ჩვენ სურვილს, რომ ვიყოთ ევროპული ოჯახის წევრები, ვიყოთ დასავლური ცივილიზებული სამყაროს წევრები და ამისთვის ყველაფერს გავაკეთებთ რა. ეს იყო გუშინდელი მესიჯი. შემართება არის ბევრად უფრო გაბრაზებული, ვიდრე გუშინ ვიყავით, იმის წინ ვიყავით და რაც უფრო მეტი დღე გადის და უფრო მეტ ძალადობას საჩვენებს პოლიციას, ჩვენ მხრიდან უფრო მეტი გაბრაზება ხდება შემდეგ დღეს. მადლობა დიდი კაშა, თქვენს კითხავ თუ შეიძლება პირდაპირ ეთერში ვარ. რა ჩვენს გუშინ ახალგაზრდებმა და აი რა იქნება შემდგომობა? მე მგონი ნენდლა უკან ახევინებენ ხო რეჟიმს, იმიტომ რომ ესეთი მუხტი, ესეთი ძალა აი განსაკუთრებით აღმოჩნდა წუხანდელ ღამეს გამომდინარე იქიდან, რომ მართლა შიშველი ხელებით ებრძოდნენ კბილებამდე შეიარაღებულ სპეცრაზმელებს, იმათ ვინც მათი თანატოლები დაარბიეს გასულ ღამეს, გაუჭირდეს სასტიკად ფიზიკურად და აი ამან განაპირობა ადამიანებს
ადამიანების გამოყანა ორმა. კი ბატონო. ცოტა ხნის წინ უცხოურმედიას ჟურნალისტს ველაპარაკებოდი ამაზე, რომ ცოტა რთული გასაგებია ხოლმე ხშირად უცხოელებისთვის, მაგალითად რისთვის ვიბრძვით ჩვენ, რომ ჩვენ არ ვიბრძვით რაღაც ეკონომიკური პოლიტიკის დეტალების შესაძლებლად და გადასახადები არ მოგწონს ან მემარცხენე ან მემარჯვენე ხელისუფლება ყოს ან ვიღაცის პენსია დაბალია ან მაგა. აქ საუბარი არის იმაზე, რომ შენ რისთვისაც არსებობ, ამ არსებობის აზრს გიკარგავენ, ანუ შენი განვითარების ადამიანის ბედნიერების შესაძლებლობას კლავენ. ბედნიერება არის ის, რომ შენ ცხოვრობდე იქ, სადაც ხარ რეალიზებული, თავისუფალი, წარმატებული და ეს არ არსებობს, ხო? არ არსებობს არანაირად რუსეთში და რუსულ ორბიტაზე. აი, როგორ გითხრათ, რუსეთის ადგილას რო იყოს გერმანია და საფრანგეთი, ხო უკეთესად ვიცხოვრებდით ჩვენ და საერთოდ არ დადგებოდა ეს საკითხი, ხო? არც მტრები იქნებოდნენ ჩვენი ამ ხელა ქვეყანა და არც ჩვენს დაჭაგურაზე და არც ჩვენს მოსპობაზე იფიქრებდი. ჩვენ ვიბრძვით დამოუკიდებლობისთვის. წარმოიდგინეთ ახლა, გადავიტანოთ ეს ამბავი სადღაც აი ბრძოლის ველზე და ვიღაცას რო აკრიტიკებდე, იმიტომ რომ მტერი რო რაღაცას გესვლის, შენ ახედან რატო არ უმღერი? ანუ ხო სიგიჟე იქნება, ანალოგიური არის. ხალხმა გაიაზრა, რომ ჩეულებრივი ძახილი, აი წინაწლის მე უბრალოდ რამე არჩევნებს ხო ეს ხალხი ელოდა. ანუ ხო მოითმინეს გაზაფხულზე, ზაფხულზე, ხო მოითმინა ამ ხალხმა და არჩევნებამდე მიიტანა საქმე, რომ მიცა შანსი ხელისუფლებას, რომ აი არ გვინდა ჩვენ ეს, არ გვინდა, ჩვენ გვინდა უბრალოდ მინიმალური სტანდარტი დემოკრატიის, კარგი არჩევნები. არ მოგწეს და ეხა ხალხი გაბრაზდა და გაბრაზებული ქართველი ამაზე მძიმე სანახავია შეფასებს. ადლობა დიდი, თქვენ უსმენთ შეფასებებს. ესეთია ვითარება ველიქიშვილის ქუჩაზე, ჭავჭავაძის გამზირზე. იქ ხიხილეთ საკმაოდ სოლიდური მხარდაჭერი აქტივა იკერების, რომლებიც შემოერთდნენ აქციას და მხარდაჭერა გამოუცხადეს აქ შეკრებილებს და დადეს პირობა, რომ საღამოს აუცილებლად მივლენ თავარ მოედანზე პროტესტის ეპიცენტრში და ამგვარად ამ ფორმით ისინი რა თქმა უნდა საკუთარ სათქმელს ეტყვიან ივანიშვილის რეჟიმს. მადლობა, მადლობა, სოფონია.